გადავიდა იქეთ სახლებში შემოვიდა მთლიანად ხო და ესე იგი აუარებელი წყალი დარეკავა 112-ში კაციშვილი არ იღებს ყურმილს და ამის წინ რო დიდი წვიმა იყო გეთახვა ხო გამოიძახე პატრული და ეს 93 წლის ხალი ზევით ზივსავაყანია რომ არ დამხრჩებოდა ბოლოს და ქუთაისში მოსახლეობა სტიქიისაგან მიყენებულ ზარალს ითვლის დაზიანებული ტექნიკა დატბორილი სარდაფები და ზამთრისათვის გადანახული სანოვაგე ძლიერი წვიმისა და კოხის შედეგად მოსულმა უხმა ნალექმა გაანადგურა მოვარდნილმა წყალმა დაფარა ქუჩები ამოავსო სანიაღვრე არხები გაჭედა საკანალიზაციო ქსელი და საბოლოოდ საცხოვრებელი სახლების პირველ სართულებსა და სარდაფებში ჩააღწია. განსაკუთრებით დაზარალდა ლაღიძისა და ბარათაშვილის ქუჩების მოსახლეობა, სადაც საკუთარ სახლებში შევარდა ნიაღვარი. დიდი ზარალი მიიღო მარინე მაღლაფერიძის ოჯახმა. შეხედეთ, ახლა ავიღე ახი წყლები, აი მოვძანდით აგერ. აი წყლები როგორ ავიდა, შეხედეთ, ახლა რა მსგევა. მთელი კაცულები და ისინი ყველაფერი წყალში ცურავდა. შეხედეთ ახლა, სიმწით რაღაცას ადამიანი აკეთებს. აი შეხედეთ, აი იმიტომ ვეღარ მომასწარი ქალმა რომ მოვარდა შვაღამეზე და დაასველდა და ეს ცემენტ გადასაგდებია. დაიწუნა ხელოსანმა, ამით მე ვერ ვიმუშავებ. ბოლოს და ბოლოს რა საშველი იმას რომ ეს შიხი მოწეს იგდეთ და ეს წყალგაყვანილობა თუ კანალიზაცია მოაწესრიგო. ხო შეიძლება აშენდა რუსთაველზე საერთობინები, იმათი წყალკანალი ისა რა ქვია კანალიზაციის ტრუბები შოუერთა ჩვენს გამტარიანობა აღარ არის საერთოდ, ხო და შემოდის სახლებში. ყველაზე მეტად ზიანდებით ჩვენ ქუთაისში. გევედი ჭიშკარში შემოდის წყალი, იქით ოთახში შემოდის წყალი. გამევედი აქეთ კარები ემაქანი გვერდზე. აქეთ ჩიხის გვერდიდან კარებია შემოდის წყალი. მთლიანად ესენი ერთიანად. 92 წლის ქალმა რა ვქნა, აღარ შემიძლია ადამიანებო. ზიანი მიიღეს ბარათაშვილის ქუჩის სხვა მაცხოვრებლებმაც. წყალმა მათი საცხოვრებლების ეზოებსა და სახლებში შეაღწია. ნიაღვარი შევარდა მარინე თევდორაძის ოჯახშიც. ეთყობა აგერ ამას. ახლა ამ წერს რაც ისენი იყო წვიმები ყოველთვის 3-4 მეოთხეთ ახლა შემოვიდა ეს წყალი. გორის მთლიანი ჩამონადენი წყალი, წვიმის წყალი და ყველაფერი მოდის აგერ ბარათაშვილის ქუჩაზე. ბარათაშვილზე თლა მოუწესრიგებელია ეს კანალიზაციის სისტემა და ვართ ასე ბოლო წერტილი აქა. სარეცხ მანქანა ხომ ნახეთ, სარეცხ მანქანა უკვე გამოყვანილი იქნება, აი მწყობრიდან, всё, დამთავრდა. და ქვემოთ ახლა ზიანზე მეტი არა, იგი გარემონტებული ხის მასალა ხო უყურებ რა ფერყლია. ძლიერი წვიმის შედეგად დაიტბორა ლაღიძის ქუჩა. წყალმა ერთ-ერთი ოჯახის საცხოვრებელი სახლის ეზოსა და სარდაფში ჩააღწია. ხშირი დატბორვის მიზეზად დიასახლისი არასწორად ჩატარებულ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გაუმართავს საკანალიზაციო და სანიაღვრე ქსელსასახელებს. ეს აქ ასფალტი რომ დამესხეს, მაშინ დაბალზე დატოვეს, იქიდან დახრილი არის ეს. და მთელი ქუჩის წყალი ნიაღვარი რომ მოდიოდა, ჩამოვიდა ეზოში და მთლიანი ეზო გამივსო და სარდაფიც გაივსო მთლიანად. იქა ქუჩის თავში ადრე მანქანები რო დგას კრედიტ ბანკის წინ იყო სანიაღვრე სეტკებით და ჩადიოდა იქა წყალი. და ჩვენსკენ იშვიათად წამოვიდოდა ხოლმე და ეხლა მთლიანად გორიდან წამოსული წყალი ყველა იქ რომ არა აქვს გასასვლელი მოდის ჩვენ ქუჩაზე და ვართ ასეთ დღეში ყოველთვის რამდენი ასეთი ძლიერი წვიმა წამოვა. როგორც მერიაში აცხადებენ, უკვე იგეგმება და ქალაქში მალე დაიწყება საკანალიზაციო ქსელის მასშტაბური პროექტი, რომელიც ქუთაისს მთლიანად მოიცავს. სამუშაოების ფარგლებში მოწესრიგდება სანიაღვრე ქსელიც, თუმცა ზუსტი თარიღის დასახელებისაგან ადგილობრივ თვითმმართველობაში თავს იკავებენ. მოსახლეობას კი ის გადარჩენია კარგი ამინდის იმედად იყოს. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის. დაპირებებად რჩება სულ დაპირებებად. აი 20 თუ მე გიმართავთ მერიის. კაი რა, თქვენი ჭირიმე უამრავჯენ, ერთჯენ და ორჯერ არა. მეზობლების ხელმოწერით, ყველაფერი მარტო ხო კომუნალურ
კომუნალური რო დაგჭეს გადასახადი და უშუალოდ იმ წუთშივე გამოგითიშავენ ყველანაირს გაზი იქნება, ელექტროენერგია იქნება, ტელეფონი იქნება, თუ რაღაც ამაზე არიან მარჯვეთ, იმიტომ ჩვენი შეწირული კომუნალური ხარჯები ცხოვრობენ მაგენი გენაცვალე და ჩვენ რა ვქნათ?